այս սիզուս դա ինչ-որ ոթ այ դիզայնի մոլախին նրավացած ամլիս սակվատ միշտելովանի, դա ախլով միտր որս պատ այն տրելի տանակի ուգի ստելսի պատ բլավլանասնան շատարպիտ, նոթա տրելի տանա ջովիա բլավլանաս մագրամ իմ ես սվարի վասացոտկաց որ նամ Zároveň, seminář zároveň takový, že jde o celé lepší. Ale my jsme dál byli, tam jsme se vrátili. Na hledě jsme dál, kde jsme čemu šli, kde jsme dál spadli, kde jsme. A když jsme tam dali, zároveň jsme mu zmatali, že tam jsme byli, že jsme byli dál byli chytlá. Já jsem chtěl sám sám mu zbrat, že máme, když jsme byli kde byli rafle. Magra na prosa, kvadrát, antilopa, tady na chvíli, tady čerstvé. Myslím, že jsme tady, jak už jsme chtěli, aby byli kde byli bavla. Tak jsme dál byli kde byli, že jsme dál měli jít do bar. Zůstat jen jen rovně mojí. Kvůli soraty, aris, ať jsou ani technologie sašvále být, tak imunitní systémy jsme měli tvoje, sím si nulu zjedet. A jestli ti imunitní byla zaspěta, tak jsi sašvě prostě sedět ti, sím si nesíste soft tricky a imunitní, ale na vlastní úrovni sím si nesíste, ale na jest guali imunitní, a stále lymfocyty. A tam jen jsme lymfocyty. A jsem soraty, že chancro, tak lymfocyty vrstí snobem, sím si nulu zjedet, že se vám myslet, že to, tak jen sabotáři. Organismus sa veľa ekotunist. Magram, aj čo je vlávac, čo je technológií, tá vaša je nastavkávaca chýdy, a aj štetegiári sa stávajú, tá je si nemi sa vrovoc závodem, tá je sa antihlopastom, a sa vám izvica, a vám nezem, čáme rovný, kvoj môžu. A pravda, náhľovi kvá dvoj sáty, všetko sa dá sa tisíc ľudia, ty arčem. SR is in vitro systéma, schádi ja vás peúri, da peúri, amerikám, ústať, kde vás sa nám hýba, kvá neutraluri tam, kde bylo sakou tady antigeny, nebo si mimo. Tady na chuliari se ještě chelonuri, chelonuri kdy. Tak, amke je to ještě převážně. Amke je to ještě převážně, protože amci cítili, amsko sam můžetes. A, spod. Polat, když tam jde bez krásných chlíz mimo, tak zároveň odchovní debata. A my z receptors, spod můžetes gáry, tady se Kamusemelo tu písal, že dá souhlas. Voláte, užete, voláte, tady stává tady DNA, myslím, že odíde bez kemiologie, cena vodbě, tyto rádkan, Simpson užete, že dá vlastně proliferaci, že DNA, myslím, replikaci, a potom máme vidět intenzivně, že ano. A co nám se to asi dává implicit, že pokud máme tyto voláte, že jsme tam měli bez voda, kemiurat, my vám máme antischeus, rovněž ty snobs, a CD sami, ale zase ty markery, lipocitlery z ZDAPIRZ, rovný sašovalé bytac, lipocity aktivu debata, aj am kávši list šedgen, aj po týto členy technológií z gerzo aplikácia. Nebola hvára, kde som list. No, šedek, keď autrom, aj skôr chce vás tu šedle vás jedko, z lipocitlery z Petra, čo je ich slovata, raz sa zádru bez cnobne, nech vás cnobenda, lipocity, no je super, patrúis fantázia, a ja si dávodí, ktoré sa v klasicinu ľudzredida, imunový systéma, Ima trebata, moglas, da. Imunoterapija se vteti mizan iz tore tesilbo, kvat sipsko želiz, da. Polo drugo, zgajit varom, ato met argetuni medicina, rovno da u miznata, gavarčio tehnanet izgav, kvat patologiju uđeg, normalni uđeg, zna njer tulija im toro. Sidinu li uđe, da bi ti sobrivat, majdama ca raz odebe normalno visagan, mislim, brodo, Ať se vás vyčulí, i karu dají posi jim drost rocáři. Mám prým, co se vidno uraduri. Zdíli tady genevi, rovněli cícové. A ty se vědět transformací, a zájem genevi, rovněli stavit drost, že jich nečáku lebi, a se to kvátem, měli dabojitně. Vyberom, vyberací jistá. Co vědět zgankali byš drost, a čeho ještě to. Pak ty lidi učeli, a se to kvátem, kdyby varovali upodali učeli, jestli lidi vlatí opava na sana, sa teda sa smeli, a co se to. Zdorový čatlík, dána architektúra sa zastúli forma a solidne by sa zes tam ochúčali z procesy, kým sa tým vyšnerovania, rôbor stavil si prozor, ako by sa tam dámy smošla, i to je podrávať sa, dá sa dávať u seba statu a môžete s chaliským avali, je zdáda aj zdeva. A ty to viem, som si nešla asi čem. Aj es, spadetovali schéma a list dizajnis, promeniť sa aj ahlachan sa genetiky, ktorý by farma, biotechnologi kampania, rovem vás, Tavis roze dane da pirveri imunoterapiuli agenti. Onkologija šiesi poveste rezolvi herceptini, aiz zavrani, aiz herceptini, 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 aiz herceptini
ვთქვა მარკეტს, რომელსაც ჰერ ორი ქვია, რომელიც კერდის სიმის რაღაც გარკვეულ დიდი სიჩქარით არის წარმოდგენილი და ასე ვთქვა ბლოკავს იმ სიგნალის ტრანსდუქციას, რასაც იწვევს ჭარბი რაოდენობა ვთქვა ამ მარკეტს. მაგრამ შემდეგ აიყვა, რომ თუ ვთქვა აი სინკრივი ან ონკოლოგიური მარკეტების უძეთი არ არის საკმარისი, მაშინ შესაბამისად წარმოსას თავისი ეფექტი ნანება ეკარგება. ამ დროს გაჩნდა ასეთი იდეა, რომ რადგან ვთქვათ ანტისხეული, რომელსაც ეს თემორად გაზრდილი ანტისხეული, რა თქმა უნდა, შემდეგ მოდიფიცირებული ტრანსდუქციონალური კომისი ვთქვათ ბრენდ მეგობრებს ვთქვათ სამარკო სახელი და შემდეგ გადაწყვეტს ერთი რამე, რომ რადგან უჯრედი ასე ვთქვათ ლაპავს ამ ანტისხეულს, ამ ისე ხდება ინტერნალიზაცია, ამიტომ თუ არ მივალა სადმე ვთქვათ აი ესე ვთქვათ რაღაცა ციტოტოქსიკური ნივთიერება, რომელიც უზესესტის შემთხვევაში ამ უჯრედს მოკლავს. და თუ კი უჯრედის ზედაპირზე არის რაღაცა მარკერი, რომელიც გამოირჩევა სხვა უჯრედებისგან და იმას დაუმიზნებს, შემდეგ მოხდება ეს ინტერნალიზაცია და ეს ტოქსინი მოხდება უჯრედში, ის უჯრედი მოკლდება. უჯრედი მოკლდება, ეს ონკოლოგიური ფასადრისი კარგი, მარტივად ხდება. ეხლა საქმე იმაშია, რომ პირველი სიგნალი, რასაც წააწყდნენ ამ კონცეფციის დაანვიზროს, იყო, რომ ასე ვთქვათ, სად მივალა. როგორი ქიმია გამოვიყენოთ იმისთვის, რომ თქვათ აი გარკვეულ რომელიმე ცილას, გარკვეულ ადგილას მიიღოთ თქვათ ქიმიურად რაღაც აგენტი, რომელსაც რომელიც თქვათ ისეთვის ხასიათება, რაც საჭიროა ამ შემთხვევაში. საქმე იმაშია, რომ სულ არის 20 ამინომჟავა, თქვათ სტანდარტულად და ქიმიურად თქვათ რამდენია უნიკალური პროცესები ისინი, ამიტომ თქვათ ჩვენ თუ აი გამოვიყენებთ თქვათ აი ამინოჯგუფთან ასე თქვათ ამის ქიმიური დაკავშირება, მაშინ არ იქნება გარანტია, რომ აი სხვა ბიზნეს იმასაც არ მიეთმევა, გვერდი ჯაჭვს, თქვათ აი ეს ტოქსინი. რამდენად არასპეციფიური ხდება აი თვითონ აი ამ მოლეკულის შექმნა. ანუ თქვათ ახლა ლიზინი არის რაღაც აი აქციის და შეიძლება სხვაგანაც იყოს და იქ თქვათ აი ამ ასეთი ქიმიური მოდულის მიღმა შეიძლება შეცვალოს რაღაცა თვისება მისი, შეიძლება ესე აღარ მიებას ანტიგენს, მაგრამ თემი წერია არის საკითხი. ამიტომ აი თუ გადაგეთ მისი დადგა ესეც საკითხი, რომ ხომ არ შეიძლება, რომ აი ეს თქვა და ეს კონიუგაცია ასე ვთქვია, თქვა და ძილებთან ეს იყოს უფრო ზუსტად ამისდება. ეს რომ გაგაჩნდა იდეა პიტერშვილის იგივეთი, მის დაასა ჩვენი დაბანი ეს მუშაობდა თავის დროზე ბრუქსელური გენეტიკის ინსტიტუტში ნოვარტისის კონდიებო და ის ნიფსის პროფესორია კინტოსი და აი გაჩნდა ესეთ იდეა, რომ ხომ არ შევქნათ ასე ვთქვათ ხელოვნური ამინომჟავა, ეს თავის თავად ესეთი ახალი სოდა უნიკალური არისო. აქ იყო შეფერებული ისე, რომ აი თქვა ბაქტერიულ სისტემებში რაღაც ორთოგონალური წვლილი თქვა სატრანსპორტო RNA-ის და სინთეზაზაში ჩასვლა და ეს გარკვეულ სადაც ჩვენ გვინდა ზუსტად იქ ჩასვლას ამინომჟავას, რომელსაც აქ უნიკალური ქიმიური ფისა მოგვეყვება. ზოგადი სურათი თქვა აი ტრანსლაციის ეს რა თქმა უნდა პარაგრაფი ცუჩამოდაც ასე რომ არსებობს სატრანსპორტო RNA-ები, რომელიც იწვირთება ამინომჟავით, შემდეგ მას აქვს ანტიკოდონი, რომელიც სპეციალურ კოდონს და ხდება ასე ვთქვა სამ RNA-ზე ხდება ციკლის აწყობა, ანუ RNA-ის ტრანსლაცია ციკლში. აი ჩვენი მიზანი იყო, რომ ასე ვთქვა შეგვექნა ახალი სინთეზა, თქვა და მე დაგვეგონი რეგენა, საიდანაც ეს მაგვერჩია, საიდან და ყოფილი მამის წყარო და ასევე სატრანსპორტო RNA-ები, რომელიც თქვა აი ქიმიურად სინთეზირებული, ანუ უნიკალური ამინომჟავი იქნებოდა, ასე თქვა და დაგვეთვი ამინოაციდები ასე თქვა. და შემდეგ ამოცანა იყო იმაში, რომ ესე კოდონები ყველა დაკავებული ასე თქვა 61 კოდონი რაღაც 20 ამინომჟავას აკოდირებს და რჩება 3 კოდონი, რომელსაც თქვა ტრანსლაციის ტერმინაციის ფუნქცია და ერთ-ერთი მარგანი იყო სწორედ ეს აი ეგრეთ წოდებული ქარვის კოდონი, როცა ხელიფია ქარვის ამინომჟავის გვარის გამო ბერშტეინი იყო ბარათ და გერმანულად ბერშტეინი კონის ყვითელ ფასს ნიშნავს და ეს ეს აი ამ სისტემის შექმნაზე და სელექციაზე იყო ასე პირველი ძირითადი აცეთი რაღაცები, რომ უნდა დავთვლით, რომ აი თქვა ეს ამინომჟავა მხოლოდ აი ამ სატრანსპორტო RNA-ს ეს გააქტიურებას ახდენს და ეს სატრანსპორტო RNA მხოლოდ ამ კონდონს ცნობს და ასევე სინთეზაზა ეს ფერმენტი, რომელიც ასევე საიდანაც უნდა შემოგვეტანა კოდი. ესე იგი, ეს სხვა სხვა ფერმენტებია ბაქტერიულ სისტემაში, მაგრამ პრინციპი იგივეა, თუკი რაღაც გაკეთება შეიძლება ასეთ გენომში, მაშინ
tot spate în omeni sanați. Da, să calcătăm scenariul și să afugrăm și să spăvăm și măgrăm. Păi, dacă vă numiți să zic gamă, vă aștept și sperăt că o să rapat mohtă, da, efectul robat mi-e și eu promavare. Nu, și trebuie și este ortogonal vă bani și nostru. Arunda sinodes, și în trebuie să scoasă ahi sa transportul aerien, ne-am să aranjăm. Să tot uzreci este cross-talk, să spui este oare din Isa, oare mie din are o să avați doamne, să se aerien, mi-am gândit, mai dacă anglisii, nici de vă așteptec. Este tau istava raris, să spui, tragedie, mă gândim, rau de nubrioba, are niște nevoie, pare că tu raga sa zboar scada aici, arba mașini, cu pe șeile va, va tu zi, dispis, rau, spui să vei contest, le taburi și atri. Dacă e tot timpul șeva rotual, este adică e vorba de scrili, în momentul în care alții se vor să-ți veni, vor să-ți se hăduie șansă. Pentru că sunt cât ai cea mai lungă, sunt cât ai idee, sunt cât ai evoluțiuri, fenomeni. E tot timpul. Nu s-a tot pe enemi, mi-a hădat timpul sau de defensivi, când am o cerere, cer că e de pe Rupșnov, tot. Mi s-a pus să vă sapă, nu am nevoie, stai, era așa de grăză, genomii care îți veți simpleții, vă ce-am opalit, dar eu cred că am văzut niște nevoie la instrucție, poate era Tom Aristrom, ase vă zori cum le-am văzut, de aia ți-a zori scalba durima, toată de nizda timista, și mi-au răzut să apă sami, pentru ori este ori în sami conde, s-a și niște spirali, e finali, când văd, ori când pe gasfa, văd, finali, când văd, toată mi simt gradua, temperaturul, când văd, chimiul, când văd, zima duci. Ai, ar, nu aș văd. Principii șed gândi sa e poro, este că ai am spris și pierul de plăte de iar, văd tripleturi, Pirveli are tibini, șendec aiam suet și meori aminom, meori nucleotidii cineva la sferi, iar că șendec acasă a fost și țaris tinsi ei în gii. Pentru că apoi de test, este, să dacă nu se pun de tapi, pentru că este, e poate, avem văd, anume rogăță, văd o nevi, poate ori am făcut, că fenia la anii, anume aiam, nu știu, dacă te rog, zelic, este din ikul dame. Pentru că apoi, este nesame nucleotidii ce aris, că am sfoie, bă, e gans sfoie, bă, ovăl tu aris, asta poate am biribidini aris, am curini, anul, ერთი უკვე ერთი კოდონი თქვა იქნება ორ წყალბადმიანი, მეორე იქნება სამ წყალბადმიანი. ეს პატონა გადაიქანოს ეს დნმ-ის დონეზე და არ მაინდა მაინც კოდონი ანტიკოდონის უთიერთმანეთის დონეზე და ესეც ერთგვარი ეს არის ესე გადარჩენის შედეგია, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ აი მოქნილობას დნმ-ისას და ასე როგორ იმუშავებს გენი, ამ ერთი შეხედვი პატარა ფაქტორს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ თანამედროვე გაგებით გენი აღარ არის თქვა რაღაცა ნუკლეოტიდების თანმიმდევრო, რომელიც აკოდირებს თქვა ამინოზავის თანმიმდევრო. როგორ მუშაობს გენი, როგორ ხდება ისი ჩართვა, ლოდის რა ინტენსივობით და ესეთ რეგულაციის თქვა ეს ფაზები, ესე როგორც ინიციაცია, შემდეგ ელონგაცია, ტერმინაცია, ყველა დონეზე ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ აი გენომი გამოსცემდა მე პროტეომი proteomics, როგორ არის ქართულად ზუსტად? Proteomics. Proteomics. Organika. Ძალიან ესეთი ბევრი საინტერესო აღმოჩენა გააკეთეთ, აი თვალსაზრისით რომ აი გენომიკა ერთის შეხედვით, ოსმოსი აი თქვა და RNA-ის გაზა არ აქვს და საკმარის, იმიტომ რომ არის კრიტიკული გენები, თქვა და 53 ადამიანში რომ მუდმივად გენის ექსპრეს ტრანსკრიფცია მიდიდას მომდინარეობს, თქვა უჯრედს აი ურჩევნია რომ მუდმივად შექმნას ეს მთავარი სუპრესორი ერთ-ერთი ონკოგენური და ამერ ხდება მისი დეგრადაცია. ანუ თვითონ აი ამ ფუნქციის გამოჟღავნება ხდება დეგრადაციის გზის ბლოკირებით. აი რატომ ღას ევოლუციის პროცესი ამოყალიბდა რომ აი უჯრედს ურჩევნია რომ დახარჯოს ზედმეტი ენერგია, სპეკტრა ხა თვითონ ტრანსკრიფცია ძველი პროცესია, ასე ვთქვა და შემდეგ ტრანსკრიფცია. და ამდენად აი გენის რეგულაციას თავისთავად გაზომილებები დაემატა. ეს არის მხოლოდ ტრანსკრიფცია, თქვა და არც მხოლოდ და პროცესი იგი ტრანსლაციის შემდეგ ანუ მთელი აი სერია შეიძლება იყოს ნავიცებს 5 6 7 რომელთანაც რომელიღაცა იქნება კრიტიკული და რა თვას როგორი იქნება ეს რეგულაცია ესეც ძალიან მრავალფეროვანია და რაც როგორ მათვიდი ორგენოში მით უფრო მეც მეც ხდება ახლა აქ ნახეთ როგორ არის აი ეს ცილინდრები თავისთავად ნიშნავს რამდენი არის ბაქტერიაში კერძოდ ეს შეხედვის გენომში ასე თქვა აი რაოდენობა ამ ტრიპლეტებს ვა თიროზინის ტრიპლეტი ან TAT იქნება თქვა 22000 so TAC არის 16000 აი ამ ერთგვარად დაგვირთ რომელიც ისაა TAG არის მისი სიკვენსი და არის ყველაზე ნაკლები შეგეგმული 326-ია და ესედა ცნობილი იყო რომ აი რომელიც სუპრესია თქვა ამ ერთგვარად მაგალითად რაღაც ამინოზავა ჩაჯდება გენომზე და უძრედზე ამას არ აქვს ძალიან ცუდი დავლენა, ანუ უძრედი ისე ფუნქციონირებს, იზრდება სწრაფად და თქვა შემდგომში დადასტურდა რომ აი თქვა ფერმენტაციებში და აი ასეთ მაღალი
დათვისთვის თქვა ინდუსტრიულ პარამეტრებსაც აკმაყოფილებს. თანახმად საინტერესო არის კიდევ ის რომ აი დაბრუნდით ყველა ამინოჟავას აქვს თქვა ერთზე მეტი კოდონი გარდა მეთიონინისა და ტრიპტოფანისა და ორივე კოდონი ეს თავდება ასე თქვა აი ჯიზე გუანინი არის მესამე ნუკლეტი იმიტომ რომ აი როდესაც ხდება კოდონის და ანტიკოდონის ურთიერთობა აი და ციტოზინი რომელიც არის ანტიკოდონის პირველი ნუკლეოტიდი და ერთადერთი რომელიც მხოლოდ გუანინისებს და არა სხვა სხვა მხრივ ეს კოდი ეგრეთ წოდებული ეს ანალოგის ჰიპოთეზა რომელიც თქვა წარმოაყენა რომ მესამე ენერგეტიკური თქვა ფენილალანის მხოლოდ ერთი სახის სატრანსპორტო რნმ-ი აქვს და რამის ანტიკოდონი კითხულობს ორივე კოდს იმიტომ მესამე ნუკლეოტიდს არ არის მნიშვნელობა ამ ეკოდონის შემთხვევაში ჩვენ ასე გამოვიყენებთ ის ფაქტი რომ აი სა ტრანსპორტო რენ რომელსაც ანტიკოდონს აუშენებ როლის ცნობს ამბერკოდონს მხოლოდ ამბერკოდონს იცნობს და არა სხვა. შემდეგ გვერჩებოდა ის რომ აგვერჩია რომელიმე საიტი თქვა რომელიმე ადგილი ამინო ცილაში და აი ჩაგვესვა ახალი ამინომჟავა. ამ ახალი ამინომჟავის შექმნა უკვე ქიმიკოსების საქმე იყო და აი გადაწყვიტეს რომ გააკეთონ ქიმიური სინთეზი მოხდა ამის პარაცეტილ ფენილალანინი ანუ აი ეს ასე თქვა ფენილალანინი და მიაბეს აცეტილის ჯგუფი. ეს გავს ფენილალანისაც და გავს ტიროზინსაც. და ეხლა ნახეთ რა სიცოცხლე ეს აი ეს გვერდითი ჯგუფი არის უნიკალური. კვარცეთ ამინომჟავას იმოცი და თქვა აცეტილის ჯგუფი არ არის. შესაბამისად ახლა თუ თქვა ჩვენ ავაშენებთ რაღაც სხვა ლიგას რომელსაც ექნება ეს ოქსიამინის ჯგუფი ქვია ეს რეაქციის უნარი არის მხოლოდ აი ამ ჯანბათთან და სხვასთან კვარცეთთან. ამიტომ ჩვენ თუ აი ეს ამინომჟავა რაღაცნაირად ჩავსვით ცილაში და შემდეგ თქვათ ქიმიურად შექმნით აი ესეთი ნიგერი რადიკალი არ შეიძლება იყოს ყველაფერი დიდი ცილოვანების ჩათვლით მაშინ გამოვა რომ ჩვენ გვაქვს უნიკალური ქიმია რომელიც აი უმიზნებს მხოლოდ გარკვეულ ადგილას ეხლა კიდევ ერთხელ თუ თქვათ შეიძლება თქვათ რაღაც ცისტეინის მიმართ თქვათ შექმნა ქიმია რომელიც ამას ეძნის მხოლოდ რაღაცა ცილაში რომელსაც თქვათ შეიძლება კონდეს თერაპევტული მნიშვნელობა აი გვიდან მოდიფიკაცია ქიმიური აი უნიკალურ ადგილას ვერ მოხდება, მაგრამ ამინომჟავას ლოცია და ცილების, ნუ, დიდ უმრავლესობას ლოცებს ამინომჟავას ხმარავს. ამიტომ უნიკალური პოზიცია რომელიღაც ერთ ამინომჟავას რომლის ქიმიური მოდიფიკაცია შეიძლება, ამის შანსები არის დაბალი. ხო, ინსულინის შემთხვევაში ეს მოხდა კარგად, იმიტომ ინსულინის მხოლოდ ერთი ლიზინი აქვს ბეჭდვის ბოლოში და იქ, თქვა, მიაბეს პატარა ლიპიდი და ამის ფარმაკოგენეტიკა გაიზარდა და აღმოჩნდა ბევრი კეთესი, თქვა, ვიდრე უბრალოდ ბევრი ტიპის. მაგრამ უფრო თქვა დიდ ცილებში ინსულინი პატარა ცილა ამის შესაძლებლობა უბრალოდ არ არის უმრავლეს შემთხვევაში აი ესეთი ქიმია თქვა იძლევა აი ამ საიტ სპეციფიკური მოდიფიკაცია რომ დავაკვათ ამის საშუალებას. ნუ გარდა ამისა კიდევ შეიძლება სხვანაირი ამინომჟავაც დავაშენოთ თქვა აზიდო ასეთი პარაზიდო ფენილალანინი და უკვე თქვა აი ამას ქიმიური ქვია ეს ბერლინის უნივერსიტეტში ეს თქვა შექმნეს ეს ქიმია მათი პატენტია მაგრამ ძალიან სწრაფად ხდება ამის თქვა ქიმიური და ხალხი დააკვირდეს კიდე თქვა აი ამ ოქსიამინურ ქიმიას ეს ბარი შეზღუდვა ეს პეაში 4 უნდა იყოს და ეს ხანდახან ცილებისთვის მანებელია თქვა ამ ქიმიას უკვე დიაპაზონი უფრო დიდი აქვს და ეს საერთო თქვა პარამეტრია იმისი რომ აი რამხელა შეიძლება იყოს თქვა აი პეაშის და ტემპერატურის ან სხვა ქიმიური მახასიათებლების დიაპაზონი ქიმიისთვის და გარდა მაგისა ნუ ეს ჩვენ მოსი ამაზე დავარგე აი ja titon ai lingeri es es lingeri kia ugai tak ai titon aktiv jrupsa da radikals shoris rats ari am lingeris damzadebas bevnairis sheleba shekopos gzelis shekopos mogle mokneli mokneli es kinda tsqlis tvat injinruli sakitkhia da amasats tvat ai terapiashi almoshta nishneloba impro khanda khan sajirva tvat epos pro gzelki khanda khan pro mogle mokneli da asem ეს არის ზოგადი სურათი, როგორ ურთიერთმოქმედებს RNN-ს, სადღაც სატრანსპორტო RNN-ი, თქვა იმ ფერმენტთან, რომელიც თქვა მას ცნობს და ამაზე სხვას ამინომჟავას და შემდეგ აი თქვა აი სულს მარჩია, ეს ოდებული მეტანოკოკუსი იყო ერთ-ერთი პირველი ეს თქვა ჰიპერთერმოფილური ორგანიზმი რომელიც გენომი იყო სიკვანირებული და გადაწყვა რომ იქიდან თქვა დააბრუნებინოთ სატრანსპორტო RNA-ი და ასევე ფერმენტი რომელიც ორთოგონალურად თქვა ბაქტერიულ უჯრედში ვერ იცნობს ვერცერთ ამინომჟავას უჯრედისას და შემდეგ აი ასე მუტაციების საშუალებით გავანვითაროთ ისე რომ აი იცნოს თქვა აი ეს პარაცეტი ფენილალანი რომელიც ახალ ორი ამინომჟავა რომელიც ჩაძლება ზუსტად იმ ადგილას სადაც
Ai inginerul, chimiurat, poate ai ascult gen asta, sinteză, că ai cam berbogoni. Asta cum e mai așa, trebuie să-ți ești ședin sugere, ci pe la ugereduli, am văzut, s-a mai sosit de epsive, pe donisis, mohteva, supresia, se pare. I cați ceași de basa, mi-am zis, am mohteva, e logația, e cilele smaram, experimentul, da, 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 este un medic de problemă, a ales. Sigi, e ca, mă gândesc, poate Sigi, v-am zis, ce ne vor vorbi poti cu acest selecție sistemă ați vorbit. Așa de gii voi strâne se gii e conda studente de vetorie, sunt lor ele bine, omul să se arăt lor ele bine, dar așa de gii vor omul să se scoată copiile bune din naiz din permeti. Da, ai ac ce i vrea să genomuri biblioteca spațiu la mutație, bine, pe mati screening și așa ele bine, mă gândesc, dar ceva e muscul, este omul să se mă obsa lor amin, am zis, ce a spus, am de codon să adivăz. Es, da, am istorie scoate sargan metanococcus scoțului, o sebeni reguli, după la orice este stiroze niște RNMI, da, nu văd. Acena polile vei să saci roi bari, copii, dar vita sinteză este chimiură, mă gram. Ai făcut, mă afect, rogor, dar în văsua și ea se poate de RNMI, e tiroze nis. Da, și îndec, urat, poftăm și ciclonile, bădă, martivă transcripția, și de chepoli și îndec, structura e o spana, e scoată spana erida, ai surat ea ce ne-a spus, ai transcripții și ce rogor hleba, procesing, s-a transcris, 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 s-a heterodoculi de RNMI, procesing iar arăți să mă odată pentru ei bolesti. Tunța, e fa, poate, ca vi s-a fost mai întreagă, te dă, da, se poate, în urmă, da, am inovat jauit, da, le dăm este integrația asta. Po, e, s-a zis, sistemă metanologică, o să-ți mofta, a spus, cerceva, în Tbilis, Romelis, se gândi la ortogonalul, ortogonalul, se poate, ițau de anul, arți, ținut de arți, bune prima aminam javas, anu ahadam javas, aminam javas, da, am avut dros, e po efectul lui Hrivro, mi se mie răspăt aminoacili de bulie, s-a răspăt o RNM, pe la bihtevoda, translații mecanismii naținită, e s aminam java, hedon urat șeclili, hdevoda, aia molecul, țilis, efectul aminam java, romethanat, și le voda nebismi, aspăt aia unicaluri, chimiuri, ca și da, pare rost. Es, mă duc să-i de bogavi, arăt, segi, e poate de vectori, romeșit să scoțiacă de bulia s-a transportat în RNM, romnis expresia de bătă, și de ce mă poată, sunt biblioteca e poșe prin telia mutațieris. Nu fac, ar fi să am văzut și cele, am văzut și cele, am văzut la părere, că e o sequency, ai un metanococcus tirozil TRNM sintetază, cristalul structurii tratoare sinemică, așa vor ce, ți-ai interesat, ți-ai mutație, ce-ai ți-ai dat screening. Screening este tuitor cu pozitivul și negativul, ori stimiți ca așa trebuie. Dar este o criticul lui, după aceea, să ce dare ține să amușa, în hrivro, ține lui evoc, am oriceva, să poate ai nambiuri pozitivul, lui clonebis, negativ, să vedem. Deci, cu nevoie, ce vor, am văzut de așa ce au suit, clona fericodată de transfera de zgenii, rămăsit, zis, am vel codonia, nu stop, codonia și oași. Este mai asigură să tu chiar mohta am podoni supresia, mași ai ugere din romă și țari se spazmi, dar verga izdeva, pat clara fenicolian, are zi. Da, spate, nu te văd transformația, va avea disirciri, am ugere de vista, va arce de tima, să mergi izdeva de clara fenicolian. Da, vista, am gros, es vectore visei, o șerceu de gasco, va ipo zomași, am mi-o dat tot gel, se vede, va mati, martiri tehnicul în care am. Dar fi simul să ne fie voi, să avem gasa, că e bahtel, dar fi avem sedere za amocra, electroforeze și oliuri gelida, deci ne dăm un element, pentru că ai un pozitiv uri selecției simpli, să am de gelme, game ore. Dar e stau, dacă aș fi rebulia, ca tehnologii urate să fie ahali, ar fi reale, o gamă, că e nebun. Măcar e strafi sintezi, cu asta, strafa tanța de baia, vectore vis, biblioteca să zogi că te văd, adică în laboratorul și zogi că te văd, cu asta, pagan și plătit, mă gram. Tavari e Oistrom, am prinsit la imușaua, dar și de ai tocat rambe germe și ele, ai pozitivuri spre selecții, să n-aveți și de bucă, s-a cerut de boda, dar dar ceva, emisii, s-a ai tocat tru pozitivuri glone.
Და მას თუ ეს გაკეთებული ან თუ კარგია როცა რაღაცა ვიპოვეთ კარგია, შემდეგ ნეგატივი სელექცია იყო, როდესაც ის ერთად ფაქტიურად თითქმის იგივე სახის ეს იყო ორი ვექტორი ეს უცხოში, მაგრამ აი პოზიტიური სელექციის მაგივრად არ იყო ესე ტოქსიკური გენი ჩამწერი, რომელსაც შუაში ჰქონდა ასევე ამბერკოდონი ჩაკეტებული ან სტოპკოდონი. ეს მასთან ისაა, რომ ამ გენის ექსპრესია არ ხდება იმ შემთხვევის გარდა, თუ კი აი რაღაც ამინომჟავა არ ჩაჯდა ამ ამბერკოდონის ადგილას. Თუ კი აქ შერჩეული გლონი იყო ასე ვთქვათ true positive, ანუ ის რომელიღაცა უძრედის შინაარ ნორმალურ ამინომჟავას ხვდა ამბერკოდონზე, აქაც იგივეს გააკეთებს, იმიტომ რომ ამბერკოდონი ამბერკოდონია ყველა. Da, și tu ești toxicul de nisam și obișnuit, vreau să mă ofer de eliminația am ugedevs. Anu, ai am ori, scot, ori sa pe ori se plan, mori geobit, ma circulație în Bertman, tan, da, ca și reba, da, ho, da, ati, cu tu medicicli s-a dat de bază, și rog, ce si arceus, ai, poate, da, tu ești orice, da, să mă șeguie, dar la fel, să amintesc cu fie, dar ai sunt unicală, dar ai parat, să te amintesc, am zis, am zis, am zis, ხო შეიძლება ჩასვათ ნებისმიერ ადგილას უძრეში. შემდეგ იყო თქვა და ის აზიდო, სადაც არის სამი აზოტის დაკეთება. ასევე არც ბუნებრივ ამინომჟავას ასეთი ქიმია გვერდზე არ აქვს, ასე ვთქვათ, გვერდი ჯარში. ამიტომ ქიმიაც შეიძლება ვთქვათ, ანუ ლინკერი შეიძლება დავთვლით უნიკალური, რომელიც მხოლოდ ამ ამინომჟავას ცნობს და და მაგის თქვა კიდევ შეიძლება თუკი განსხვავება არის საჭირო თქვა მოინახოს სხვადასხვა მიზნების გამო შეიძლება ეს გახდეთ თქვა აი მეთილის გუფი არის ან ჩასმული და შემდეგ არის აზბეჟი. ეს კიდევ ერთხელ ეს სამყაროთ ეხა ამ ლექსი კომერციული საბჭო ყველა ფრისტის უფლება არ მაქვს, მაგრამ არსი ამაში მდგომარეობდა, რომ ესე იგი ჩვენ შეგვიძლია შევქნათ ამ ნამჟავები ხელოვნურად, რომელსაც ნებისმიერ ადგილას სილაში ჩავსვა და ამითი ის ცილები იძენენ უნიკალურის. უნიკალური ამ შემთხვევაში აუცილებლად ძალიან კარგს არისას, უნიკალურს სხვაგან ეს თვისებები არ არის და ამიტომ ადვილი იქნება, თქვათ აი მათ ფიქრიური მოდიფიკაცია. ბატონო შეიძლება შეგეძლო. კი ბატონო. აი ოფის სხვადასხვა ხელოვნური ამომჟავა. ხო. ბუნებრივი როცა არის, თავისი ხდება ამომჟავა, არც არის ის სატრანსპორტო ელემენტი. ხო. ამ შემთხვევაში არის თუ არა, აი როგორ სნობს ხოი მაგაზე და ტრანსპორტერები აი ამ ამჟავებს. ხო აი მაგაზე და პროცენტულად. პროცენტულად როგორია საბოლოო ჯამში? კი, კი. აი ასე რომ 100% მაშინ აი ვერ გაიქცეოდა, ასე ვთქვათ, აი უარყოფით სელექციას. იმიტომ თუ კი ამას სხვა ამინოჟავა იცნო, მაშინ ახეთ ეს არის ტოქსიკური გენი, ეს იყო კერძოდ ესე იყო ბაქტერიელ ფაქტორ M4-ის გენია, რომელიც ახდენს RNA პოლიმერაზას მოდიფიკაციას და ის ვეღარ ტრანსკრიფცია ქრომოსომული გენების არ ხდება. თუ კი არ არის 100%-იანი, მაშინ ვერც კლონაფენიკოზზე გაიზრდება და აქაც, ასე ვთქვათ, მოგდება. ხო, ეს ხოლმე სამასო RNA-ზე არის, ეს RNA-ის და სინთეზას კომბინაცია. აი, ეხლა უკვე თვითონ უშუალოდ ვთქვათ, აი რაც დაკეთდა ჩვენთან და აი ეს დავამთავრე მე თუ გითხრათ ეკრანზე. ესე იგი იმუნოთერაპია, ვთქვათ, ონკოლოგიაში ნახოთ 15 წლის იყო პირველი წამალი, სერსეპინი, გერდის სიმსივნის ძინავდე, რომელიც იქნა და ამის შემდეგ უამრავი კამპანია ძალიან დიდი რაოდენობით ამზადებს სხვადასხვა სახის ანტისხეულებს, ანტისხეულების სხვადასხვა ფორმას, მოდიფიკაციას და აი ერთ-ერთი მაგალითი, რომელსაც ჩვენი სხვადასხვა წარმატებას მივახციეთ, როგორც გაჩვენეთ პირველი სურათი, იყო დამყარებული, ესე იგი აი ას ტექნოლოგიაზე, ანუ ჩვენერებით ანტისხეულს და უნიკალურ ადგილას შევავდით ამინომჟავას, რომელიც სხვაგან არ სადარიყო და იმაზე შეიძლება და უკვე ტოქსინის ან სხვა რაღაცის მიღმა, რომელიც ძენდა მას რაღაც ფარმაცევტულ თვა თერაპიულს. სტრუქტურა ეს ჩვენზე დეფიციტი თვა თქვა უნდა ყველა ამის ფრაგმენტზე, როგორც ფაბ ფრაგმენტზე ძახიან, რომელიც უშუალოდ ცნობს ანტიგენს და შეიძლება ცალკე იყოს კლონირებული, ასე რომ ეს ექსპრესია და აწყობა ბაქტერიულ ძვლებში და ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ეს არის თქვა აი ფრაგმენტი, მხოლოდ რომელიც ცნობს ანტიგენს, ანუ ეს არ არის მთლიანი მოლეკულა ანტისხეულის და აი აქ ეს არის ფოლატი ვიტამინი B9, რომელსაც აი გარკვეული სიმსივნის უჯრედებს აქვს რეცეპტორი ზედაპირზე, რომელიც ინტენსიურად ვთქვათ ლაპავენ, ასე ვთქვათ, ფოლატი რო შეიძლება ეს DNA-ს რეპლიკაციისათვის და აი რაზეც ამილაპარაკეთ, ეს ქიმიური ლინკერის
Am să te întreb, ai cei de vas tot ai politicile din colisa asta, dar nu ți-ai chiar da sat, dar vine tot ce îți neva axa pe curi, ne 16 30 ara, știu, va, va fi să am să te întreb cei de vas, dar că amis screening-ze da, șemdec amis gamoqeneba ze ușoade. Ai როგორც გაიყვა, ა ესე იგი ეს აი ეს ანტისხეული და გაზრდილი იყო, ასე თქვა, გაზრდილი იყო, აგრეთვე CD3 არის ნიფოციტების მარკერი, რომელსაც უდესაც ეს ფაბი ერბის, ხდება ნიფოციტების გააქტიურება. ერთ-ერთი ამოცანა იყო, რომ ეს მიერვას ლიმფოციტის აი ამ გამაქტრებელ მარკერს, და შემდეგი ამოცანა იყო, რომ ასე ვთქვა, ეს უფრო ფიდია ქიმიური ხო, ნიფოციტსა და განცეროზისა, სიმსეროზისა. თუმცა ამ ფიდის გარეშე, როგორც პირველ სურათზე გამოჩნდა, თუ გახსოვთ, იმუნური სისტემა ვერ ცნობს საკუთარ ზოგს, ცნობს ზოგს არა. უმრავლეს შემთხვევაში ავტისებიან სიმსივნეს ვერ ცნობს. ამიტომ ამასთან მდგომარეობა იმაში, რომ აი თქვა, ნახოთ უჯრედი, რომელსაც აქვს ფოლატის რეცეპტორი, ანუ აი ფოლატი მას მიემება, თქო ფოლატი ფოლატია, ეს თქვა კიდევ ნოტიფიკაცია არის იგი აღარ მოსაჭირო და მე ამას დეტალებს ვერ გაჩვენებ, შეიძლება ეს გამომარა. აი თქვა, აი თქვენი და 15 საიტი იყო, ასე თქვა, სკრინდება, სად ჯობია, აი თქვა, აი ამის ნიბმა, ანუ ამ ამინომჟავის ჩადენა, და ეს არის პარაცეტი, თქვენი ალანინი, ოქსიამინის ქიმიურად ოქსიამინის ნიბმული ფოლატი. Da, შემდეგ რამდენიმე სურათი, ესე იგი ეს არის აი საშუალოსნოს ეს 103 უჯრედი, ეს ერთ ყველაზე აგრესიული სიმსივნეა ადამიანებში, ძალიან პატარა პერიოდი აქვს დუპლიკაციის და ფაქტიურად შეუძლებელია შეჩერება, რა თქმა უნდა, ეს ეთისის კოლექციიდან მიიღება პირდაპირ შეგიძლიათ გამოიწეროთ და როგორც ამბობენ, დაბიძურებული არის ამ ჰელას უჯრედებით, რომელიც საერთოდ ყველაზე აგრესიული სიმსივნეა. საკმაოდ რომ ეს თქვა იმუნოპრეციპიტაციის და სხვადასხვა მეთოდების დონეზე ნანახია, რომ აი უჯრედებს აქვთ საკმაოდ ესე მაღალ დონეზე წარმოქმნილი ფოლატის რეცეპტორი. მაგრამ აგერელი ლიმფოციტები და როგორც ხედავთ, აი აფრიკული ძაღლების არიყოს თავიდან, ასე თქვა, ნახეთ იგი უყურებია სკანირებას ახლანდელ გარემოს, მაგრამ რავით არის კავშირი, თქვა იმუნოლოგიური კავშირი, მაგრამ რა ხდება? ეხა აი რა დასაგამელობა არის, აი ამ დიზაინის თქვა ამოცანა იყო, რომ ცი იყოს თქვა ორი ასეთი ფუნქციონალური ერთეული ამ თერაპიული მოლეკულის დავარქვათ, ერთი რომელიც ებმის თქვა სიმსივნურ უჯრედს, მეორე რომელიც ებმის ლიმფოციტს და ლიმფოციტი მოაქვს და იქნება იმუნოლოგიური სინაფსი და შემდეგ ლიმფოციტი ამ უჯრედს გლახს. Ну, ин витро донезе ეს ძალიან კარგად ჩანს. ин ვიბოზე როგორც კი გადადიხა ტესტირებაც, რა თქმა უნდა, როგორც ყველა საერთოდ ყველა წამას და ყველა თერაპიულ გზას რაღაც ძინავლებობები აქვს, მაგრამ უმრავლეს შემთხვევაში ეს მაინც მუშაობს და ითვლება რომ ეს ორმაგი სპეციფიკის ტენდენციაა და რამდენიმე წარმატებული ის თქვა ფარმაკოლოგიური მაგალითი ამისი არსებობს. აი ესე იგი აი ამინომჟავის მდებარეობის სკრინინგმა და კომბინაცია უბრალოდ აი ამ საიტისა და შემდეგ კიბერლინგერისა მოხდა ესეთი შედეგი, მაგრამ ესე იგი კარაფერი არ ხდება. შემდეგ დავამატეთ აი თვითონ ეს ანტისხეულის ნაწილი, მხოლოდ რომელიც ებმის ლიმფოციტს, მაგრამ ლიგერი და ფოლატი, რომელიც დააკავშირებდა ლიმფოციტებს სიმსივნურ უჯრედებთან, ის აღარ არის. აკაც განსხვავება დიდი ამ სურათებს შორის არ არის. შემდეგ დავამატეთ, აი უკვე ეს არის ასე ნასურაძე გამოჩნდა, ანუ ეს არის თვითონ ფრაგმენტი ანტისხეულის ნიგერმინგული და უკვე 10 ნანოგრამი მილის და სხვა კონცენტრაცია ზოგადი არ არის ეს ნაკლებია და აი როგორც ხედავთ, რაღაც ნარჩენები კიდე არის ამ ზვედების, მაგრამ აი უკვე იწყება ასე ვთქვათ შეტევა ამ ზვედებზე. კიდევ რა თავი რა არის, რომ ეს ასე ვთქვათ, აი ეს სინაფსი, იმუნოლოგიური სინაფსი აქტისები უჯრედსა და ლიმფოციტებს შორის იყო შექმნილი ხელოვნური ზედ და ამ ეფექტურობა ამისი დამოკიდებული აღმოჩნდა ზუსტად სად იქნებოდა ეს არა ბუნებრივი ასე ხელოვნური ამინომჟავა და როგორი იქნებოდა მასზე ნიბული ნიგერის პროტეინური ფისები. ეხლა კონცენტრაციას თუ გააზრდით, როგორც ხედავთ, აკაც მხოლოდ ანტისხეულის ნაწილი თუ გვაქვს არაფერი არ ხდება, ანუ ეს თანა ცხოვრება მიმდინარეობს ლიმფოციტების და უჯრედების, მაგრამ როგორც კი ამას მიაბარ ფოლატის გამონებულას ხედავთ, იწყება პროგრესული შეტევა და ბოლოს ესე იგი ეს ყველაზე მაღალი კონცენტრაცია აკრავს და აქტიურება მოხდა ფუტკრის კარო რაღაც იწყება ზონს, მაგრამ ჯერ არ დაუწყია ქვენა ასე თქვა და ეს 1000 ნანოგრამი მილილიტრზე ეს თქვა ვიზუალურად საკმაოდ ეფექტურია და ახლობლად 2-3 საათში ფაქტიურად ძალიანად
გახვეტა ეს ოთისები ძველი დარჩათ ყოველთ ისინი პოზიციების ნარჩენიდან ხოლმე ეს მე ისლება ჩვეულებრივად იმიტომ რომ თქვა ეს არა მას შემდეგ რაც ეს სინაფსი იქნება უკვე იმუნოლოგიური ბაზაზე ზუსტად ისეთივე როგორც იქნება და ნორმალური პატოგენები გამოყენებით რამდენიმე მაგალითი ესე თავის თავად სეგეშენ ხეაგოლიში აი ამ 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 აგებული პრინციპის რომ ექსპრესია საკმაოდ ადვილია როგორც ხედავთ აქ ეს ჩოლები გელი არის სპეგესტიას გელი და ნუ ტიტრი ასე თქვა ფერმენტაციების არის 5 10 12 გრამის კილიტრზე რამდენიმე მზავის შემცველი ამდენად თქვა ინდუსტრიული სტანდარტები ამ რაღაცა დააკმაყოფილა თავის ძილზე დიზაინის ეს არის პროტერო როგორი სიჩილიტი და სხვადასხვა ბაქტერიები სხვადასხვა კლონების დანაშაულს კლეიცინი არის ესეთი ყველაზე თქვა პარტო გამოგენებული ანომზავა შესაბამისად ახალ კლონების რაოდენობა სატრანსპორტო რენების სხვადასფერი მასში მომატებულია და აკაც თუ ვიდეოს ნახავთ რომ აი ამ ბერგოდონია ყველაზე ნაკლები რაოდენობით გამოგენებული თითქმის ყველა ბაქტერია შემდენად ეს ესე ვიხე პოლიში გაკეთეთ თავისთავად როგორც სამოდელო სისტემა მაგრამ ეს გადატანა შეიძლება სხვა ბაქტერიებშიც და აი ჩო უჯრედები რო არის სადაც ვთქვათ საზრდოები ის გენების ადვილია შედარებით იმ რო ვთქვათ მოდიფიკაცია გლიკოზილაცია ხდება უფრო კარგად ვიდრე ბაქტერიებში იქაც ეს პრინციპი აღმოჩნდა რომ მუშაობს ეს იგივე სიბათებია ეს ასე სქემატურად გამოხატა საერთოდ როგორი იქნებოდა ეს პროგრამა სწორად წარმოგამბებოდორე რიბოსომები კითხულობენ ეს ის ხდება მათი დისოციაცია მაგრამ აი თუ ჩავსვარ ნამდვილს მაშინ აი ხდება სხვა ცილის სინთეზი ბიოლოგიური ცითანო ბიოსინთეზი და ეს ამგვარი ნამდვილს ის გასაზრულ ადგილას ეს არის იყო სხვა თავარი გენერი ამ სისტემის და მაშინ ფიქრის გავიარეთ ყველაფერი გარდა რამდენიმე შემთხვევაში ხა არის ეს თავისთავად ანუ 21 ამინომჟავა აბსოლუტურად უნიკალური შემთხვევა არ ყოფილა. აი ბაქტერიებში არის ასეთი ლეიცინის, იზოლეცინის და ვალინის განშტოებიანი ამინომჟავები გადაწოდებული. იგივე ბიოქიმიური გზა რომელიც ასინთეზებს ამ უჯრედს, ასევე ასინთეზებს აი ნორმალსინი, ნორვალინი არის ამ ამინომჟავებს წააგავს, მაგრამ ეს ამინომჟავა არ არის. როდესაც ხდება ვთქვათ ესეთი გენის ექსპრესია სადაც მაღალი შემცველობა არის ვთქვათ ამ ამინომჟავების და დეფიციტი ხდება ეს მაშინ აი ეს სისტემა და ის იგივე ვთქვათ რომ უნებაში ხდება ეს რა 100%-ია და იწფებს აი ამ არაკოდირებული ამინომჟავებით დაბრთვას წარმოწერენებისა და ცილა სინთეზდება რომელიც ვთქვათ ვალენის მაგივრად ის რაღაც ვთქვათ ამინომჟავა უნებრივად ხდება ეს ეხლა ცხადია რომ ამ შემთხვევაში კლონების დონეზე დისკრიმინაცია არ არის და ეს ნებისმიერ ამინომჟავას შეცვლის მაგრამ და ზუსტი ფუნქცია თქვათ ამისი არ არის დადგმული. ფიქრობენ რომ ეს არის აი თუ ამინომჟავების დეფიციტი ჩნდება, უძრედი ძნობს რომ აი სიმშილი იწყება და ხდება ჩართვა ბევრი ასე ვთქვათ ბიოლოგიური ფუნქციის და აი ამის კიდე ერთი დამატებითი ასე ვთქვათ ჩეკპოსტია. კიდე ერთხელ ამოწმებს რომ აი ნამდვილად გამოილია ამინომჟავა თუ არა, რომ დროში ვთქვათ ალბიის სიგნალის ინტეგრაცია რო არ მოხდეს. ზოგადად ხარაზის ლაბორატორიაში ისინი აი ტექნოლოგიები ასე ვთქვათ აი ასე ახალი გარდაბისიერი სასეკვენირებისა და ასე ვთქვათ სინთეზური DNA-ის აწყობისა ხა ისეთი არაფერი აქვს და კომბინაცია აქვს სხვადასხვა ფაქტორების რომელიც ეს ჩამოყალიბა და აი ეს ზოგადად ჯენეტიკის ის ბიოლოგიის და ოღონდ ეს ხა ასე ვთქვათ აზრი არსებობს ისეთი რომ ჩვენმა დიზაინმა შეიძლება ვთქვათ ამას აღვიქვას თავარი რა არის რომ ეს სურათი ეს თვითონ ჯენეტიკის სლაიდია თქო ჩემი გაკეთებული არ არის თუ წარმოგიდგენეს მაგრამ რაღაცნაირად ესე მალავენ ხოლმე რომ ხო აი ხაჩვენები რომ ეს ადგილას არის მიმული და ხა რო კითხავ კი მაგას მართლა ერთ ადგილას არის მიმული არა ერთ ადგილას არ არის მიმული სხვადასხვა ადგილას ემის იმიტომ რომ ლიზინის ქიმია მაგრამ ნუ ისეთ თქვა რაღაც მე გაცმენდნენ და მიიღებენ მეტნაკლებად პოპულაციას მოლეკულებს მაგრამ ხლიანობაში რო შეხედოთ ეს მაინც რამდენიმე ადგილას ხდება აი ამ ტოქსინის მიღმა და ამდენად ეს პროცესი დახვეწილი ტექნოლოგიური მაგალითი არის. ფრან კითხები გაქვთ რა საუბრის დროს და
Dacă ce campanie articli sari, la hotel torment, hotmeti producti are somelța clinică, s-o aflăm, dar nu am văzut. Dar bolos a făcut tot nebaro, realovatic, se spate, ca și articli sari, de universiari, frankesteini, schinosca, da, debuli. Da, dacă ultima vedros, mohne să ai desu asta, pentru că este tip proiectiv, da, ca vine Alaska, zic, ca pata la sofeli, prea s-a dat să Otvorda puticații sporul, da, s-a mutat frameti, dar eu mor, deși a fost frat frameti, a fost super pandemia romii cu gripis. Da, e sari, n-am dus surati, s-a plăcut, s-a mutat hares, halis, s-a mutat hares, s-a mutat hares, m-a fost urinia, da, e mutat în campin mare, da, ce a fost hares, uite, n-aș fi levoza, va fi alții, da, s-a mutat hares, halis, s-a mutat hares, levia, dar virusii alții, s-a mutat hares, frat frameti, zlis, gripis virusii, romii, trende gaugevari, incluzul de botarul gaugevari, o să nu mi s-ar muște botar, poate eu ați văzut pe baza de ce se face. Da? E chiar am ia. Ara, ara. A, ia să se sura chiar să fac. Ca să fac să fac. Să ai tot. Da, da, da. A, asta este, să mă să obligație, o să ai și să რომელიც არის ეს დამახშვიდებელი, იმ თვალსაზრისით რომ ვერაფერი განსაკუთრებული ამ გენომში ვერ ნახეს. რაღაცაა მოლეკულა RNA-ს. ტიპური ტიპის ვირუსია და აწეს თქვა და ეს ვიტამინი ეს ანტიგენები რაც არის გრიპის რაც ვირუსაც ითვლება რომ ყველაზე საშიშია და კრისტალეს და ნუ რაღაცა ცხადია რაღაცა განსხვავება არის, იმიტომ ეს ითვლება რაც ციტოკინურ ქარისხას, რაც სხვა ვირუსი არა, მაგრამ ეს რეალურად პოინტ არ აჩანს. აი ჯერჯერობით ეს 10 წლის წინანდელი მოვლენა, რამდენადაც მე ვიცი, ან შეიძლება რაღაც. გამოჩნდა ეს რა დაიგო. დასაცლებული ვირუსი 90 წლის რომელმაც გამოიწვია ყველაზე ძლიერი პანდემია, რაც თქვა ვიცით, როგორც ჩატარებია, რანაი ვთქვა. ფასაჩინო თვისებ არავითარ ესეთი არ დააჩნდა. Ese trecuari este aris tehnologii este cuat triumfi și vedem ce ai făcut simtor. Câte bazare n-a adunat, ma gram e halu gata pe jos. Cadre cuat e mașini de mașini rație bolar se buli este cuat. Și mai este tehnologii este nu de fundă o scuze pe jos. În ziua ta de tema este cuat sau gris. Am venit să scătăm vreo medicină și a este de moleculele tehnologiei de factorul ce usulelia. Să arătăm că am venit să scătăm vreo biologia, cu care ai practicul gamu că nevis gare și titmi sa armoia zve. Vai, unii aștept că și ai tit farma campanie și smo patara biotehnologii campanie și ai este poate simbiozi, să acum productivuria, informații zgați doar amus pe intensiuri, să arătăm seminare bi marteva, să poate studente în modul ce întâi, ce întâi, ce întâi, ce Pentru că partea brava al gazului de bine, este să se vadă ce am avut de bun. Readurat, hoz, că tanul pentru medicina și țara de bani italian idia, la mis fantasticuri, mă gram, poate ai oncologia și ați luat proținuitea, pentru că ali de bani, ali s-o, da, ți-a văzut ce am și ea, că oncologia, nu vreau să arătai cancerogenezi, probabil biologie procese, iar la mis normaluri procese, nu că genis, atât cu ea moiși leva, dar Nu ai o gestemă, dar din el arsă o să fie samasi, proto-oncogenii, dar afloibit, romelic, poate ai alți combinații am genii, misiunea e fost moșlili, misiunea e fost moșlili, misiunea e la amintate. Da, tu tormet, asta e informații, ca să ați mă bucă arat havi. Da, și am astfel, mai adre tu guian, nu se sudi e sari homero, aia, sunt ca la alața cuti, adre tu guian, sami, cuti na sami, am bravo de mizgani, bravo de voiam, dar nu ai tot, dar nu, pachtia roes, Sperai, este de genomuri, sistemuri, da, va de bani, că asta am zola, faria, am dat și cu asta, ați cleba, medicii, medicii, dar mai sunt cu demiri, sper, nu ar fi leu mai cumva, dar mai trebuie să dau mai devreme. Dacă ne-au spus, este tehnologie, asta, ca să vedem, asta sunt moleculuri, asta nu trebuie să dai sintezuri, biologia, ubei, ce mai și eleva, da, am zis, deci, vira o denobit, ne bismeri, zomis, genii, este expresiv, sistemul, video, fortul, deva. Am venit, deci, poate, mama, vali, ideea cam asta, la mine fel de activi s-ar luai, dar poate la s-ar luai să fie subot. Pasi s-a țemi, s-a mai stat s-a țemi s-a dat, ghideu promedii, dacă nu s-a interesat, a țemi glorist. Nu am echipă de dat, s-a mai echipă s-a făcut de dat, dar nu ne dat, ne lor, cum se mai spune, e lima de masă. La după, până de. Este tehnologia,
Ai gras e-mailis doare tu sequence-ici, da, am vizită, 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 când ai ștebat expresia genis, romlis, romlis, chakros, pata, nu e nema, da, ai nic, poți să faci, după câte mi-i doneze, da, sunt uva, da, meri, da, scot, a ceva mi s-a mod, nu e de nati de erus, pata, ai. Mă rog, ce vreau să spun, da, pata, vitar de vada, ai nici mișe de la romel, ultam, bax, acme, romel, genis, ra, sahis, scot, regulat, sunt ciule, da, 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 nu vide cu lișneva. Sakmaot gamartivebuli. Mosoz si droshi es da daachkarebulia da srapatdeba. Pardon, Evrati va șasta, da, am istrinic. Urale și așteptăși. Nu cred că am jamurit amintele la Cinovilie, dar am venit în informații la trebuie să transcriți. Are, este un post, te rog. Nicolo, de Gens. Spăși, spada asta metodă de vizare, zogit plisul, ai arare să ceva în capitele, și avea boli, unul termen, și avea matise, din să aveți screening, și așa, romița ai matila, spada, nu ați să ne arăți, dar ეს კიდევ ერთხელ ანაოჩდავთ თვითონ თქვა კულტურა ისრება ინტერნეტურებში თქვა ოპტიკური სიმბრიერა ასოციაცია არანაირ ეფექტს ასეც არ აქვს რა მოდესღაც როგორც საერთოდ ნებისმიერ ტექნოლოგია რაღაცას ვარს მე აღწევს და ვერ მოხდება ახაც რამდენიმე ეს მოხდა ხოლმე რა გვექნება მას სასაუბრო ანუ ახლა ბევრი ნიუანსია აი ბევრი ასე დაბარა სემინარის როს მაგრამ შეიძლება ამას საუბრობ ხარ იდეა მოსწრაში ეს იმო რომ trebuie să intrați baza Da, ai normal uri ugeri.
განსხვავება უნდა იყოს, უნდა სულს რა თქმა უნდა, არ რომ დააღუპოს ნორმალური ჯერ. Საინტერესოა, თუ ამიღოთ სხვადასხვა ხაზი. Კიბო, სხვადასხვა კიბო. Ეს სპეციფიურობა რჩება თუ არა, თუ არის ფარკ. გასაგები, არ დააჩნია მარკეს. თქვათ, აი კერძის სინეს უჯრედებს, აი ფოლატის რეცეპტორი არ აქვს ესეთი მაღალი სიხშირით, როგორც თქვათ საშტილოს. თქვათ არის აი ეს ინტერსეპტორის მარკერი. ამიტომ ეს სპეციფიურობა სხვადასხვაის შემთხვევაში თერაპიის სამსახურში დგება, შეიძლება ასე ვთქვა, იმიტომ თვითონ სინეს უჯრედები ძალიან მრავალფეროვანია. პრობლემა ის არის, რომ ისინი თქვათ მალევე ცვლიან თავიანთ მარკერს და დაახლოებით როგორც გრიფის ვირუსი და დანაშორეული კავშირია მას შორის, მაგრამ ეს მოქნილობა, ასე ვთქვათ, ანტიგენური შეიძლება ასე დავარქვათ, სიმსივნე ძალიან ძლიერია, ასე რომ ეს მასიური შემთხვევები ხო თქვა პროსტატის შეჭრის, როდესაც ეს რემისია ხდება და უმრავლეს შემთხვევაში 10-დან 9 ჯერ ის აღარ მოჩინდება თერაპიას, რომელსაც პოტენციალში მოდის. ამიტომ, აი ფოლატის შემთხვევაში, ხო, ეს მხოლოდ 3 თუ 4 ასე მეტნაკლებად ცნობილ უზრედულ ხაზს ცნობს. უმრავლესობას არ ეგრევე ბასტონებში მაგალითად ეს აბსოლუტურად უჯრედებო იქნება. აი, სამემაშე რომ თუ ეს ტექნოლოგია ამუშავდა და დაიყვეს ახლა, ხა, რაც შეიძლება თვითონ ანტიგენს, ანტიგენი თავში მიდის და აი ეს ფუნქცია როგორ იქნება? ამის კომის გარდა ნებისმიერი ანტიგენის ძინავდება შეიძლება, ხო? პარაი, თქვა და ის რაც შეეხება თვითონ ამის სპეციფიურობას, არ არის აუცილებელი მაღალი იყოს. ამდახან არის რომ თქვა შედარებით ოპტიმალური არის შემთხვევები, სადაც დაბალი კარგი იქნება თუ უნივერსალური იქნება. ყველა კი მოწოდ და უნივერსალური ძეზერობით არ არის ხო? აი მეთოდი, ესე იგი მეთოდოლოგია, თვითონ აი ტექნოლოგიების სისტემა არის უნივერსალური, მაგრამ ყოველდღიურ შემთხვევაში რაღაცა ეს თან იქნება საქმე, რაც თქვა ცინა შემთხვევაში ყველა რაღაცა გადაეფარა, მაგრამ კლიანად ზუსტი ასლი ალბათ. მაგრამ აი ყველა ხაზა, ესე იგი ეს თქვა და ეს ბობერშტეინი არის, ეს აღმოაჩინა ესე იგი ცოტა კანცერული ბაჩაფი და არქვა და დაადგინა რა 300 გენია დაახლოებით ადამიანის გენომში, რომელიც ნიუროტრანსლაციაზე იწვევს ალფისები ტრანსფორმაციას და ამაცით ახლა მუტაციები ძალიან ბევრი არის. ის თვლის, რომ აი თქვა ერთ ფუნქციაში გვეცნობინება აბსოლუტურად ყველა ასე თქვა და ის ნიბი, რასაც ქვია პოლიმორფიზმი თქვა გენომში, რომელთანაც აი თქვა შევკრებ ფუნქციებს და ეს ვაჟებს თქვენ ვიცინი ყველა აბსოლუტ მარკეს მგონი ჰოგინსი გააკეთეს თუ ცალკე ამასაც არის ზუსტად ხოცა დაადგინეს, რომ ერთი და ორი, თქვა ეს კოლორექტალურ სიმსივნეებში არის ეს ერთი მუტაცია რაასიერიქია, რომელიც იწყებს ამ პროლიფერაციის სიგნალის გადასცემას, ერთადერთი მუტაცია. ან ეს გაიყვა, ეს ერთი მუტაცია მარტო ვერ გამოიწვევს, თქვა და ბევრი რაღაცა მოხდეს უჯრედში, უჯრედებიდან გახდეს უკვდავი და პროლიფერაციას არ უნდა იყოს დამოკიდებული ამ დამოხუცებას და შენებს. და დაიწყეს დათვლა, რამდენი მუტაცია არის საშუალოდ პატარა რომელიღაც ალფისებიან ცოლში და გაირკვა, რომ არის აი თქვა გლიობლასტომებში არის 80 რეპლიკანტი იყო ერთი 53 წლის ქალი, ეს 127 მუტაცია იყო 127. ხო, ლეიკემიაში არის ნაკლები 5-10, ამიტომაც თქვა ლეიკემიას შედარებით მოჩილება ქიმიოთერაპიის პოსტად ეს სხვა. ამიტომ ესე იგი ეს ლაჩაპი ისეთივე მრავალფეროვანია, როგორც ალბათ თქვა საერთოდ სიცოცხლე და აი ეს ზამანსა ეს როგორ მიუდგეთ, როგორ მიუყენოთ და ხარი ეს ერთადერთი ტექნოლოგია არ არის, მაგრამ ერთ-ერთია, რომელსაც აი ეს პროცესი და აჩვენა, ხოლმე ასე ითვლება. დიდი ფარმაკამპანიები არიან დაინტერესებულები, რომ აი თქვა დამი ტარგეტულია დამიზნებითი თერაპიაში, რომ დაგვა სიზუსტე აი ამ ასეთი თერაპიული დიზაინის ეს დადებით შედეგებს იძლევა. Ну, ხარ ეს ფასოს ამაზე თავდადებით ყავს, როგორც კი სამინოზალობა არის და იწავსა იყო კითხვები, რომ არის თუ ეს იმუნოგენური, არის თუ ტოქსიკური და როგორც ასეთ შემთხვევაში ხდება ხოლმე, რამდენიც არ აჩვენო, რომ აი არის იმუნოგენური, აი მაგას შეიძლება შემდეგში იყოს. ხო, მაგრამ რაღაც კრიტიკული მასა უნდა დაბრუნდეს, აი მონაცემების და მე გამოჩნდება რა საჩვეულებია. დიდი მადლობა.